გამარჯობა მეგობრებო, როგორც ხედავთ, აი ამ სამი სმაილი რო აქვს გულზე, მაგის ქვეშ წერია 2 0 2, ანუ 202 გამომწერი და 3 3 5 ვიდეოები. და გახსოვთ რომ მყავდა 2 0 4, მერე მყავდა 2 0 3, ეხლა მყავდა 2 0 2, ანუ რა ხდება, ბარემ ნოლამდე მივიდეთ. ყველამ გამომიწერეთ, ხო უნდა გამომიწეროთ. არა, ეგრე როგორ შეიძლება? გთხოვთ გამომიწერეთ. აი ეს თქვენთვის ეს საყვარელი გული, რო თქვენ საყვარელები ხართ ნამდვილად. ხო. და აქ წერია მოკლე ვიდეოები. ხო წერია აქ მოკლე ვიდეოები. აქ წერია პოსტები, აქეთ რო გადახვალთ, პოსტები. და აი ესეთი შავი ხაზი უნდა ისვეს პოსტებს. და მანდა მოაგდებს, რო დაწვევით პოსტებს, ამოგიგებთ ესეთ რაღაცეებს. დღე 5, დღე 4 და ასე შემდეგ. ასქროლობთ, ასქროლობთ და კიდევ უფრო მეტი რაღაცები ეწედება. და მე დღეს ეხა მოვამზადებ კითხვებზე პასუხს. თქვენ შეხვალთ პოსტებში, აქ წერია პოსტები, 5 დღეს იქით, ანუ ზემოთ წერია პოსტები. დაწვევით პოსტებს, შავი ხაზი რო გესმევა, ნუ პოსტებში ხართ. აქ წერია რაღაცეები. და დღეს მოგიმზადებთ კითხვებზე პასუხს. და აქ წერია კომენტარები. კომენტარები წერია. და დააწვევთ კომენტარებს და დაწერთ რაღაცებს. აქ წერია მერე, ვინც გასცა პასუხი, დააჭირეთ აი ამას, ამას, ესე რო აქვთ თითი. დღე ხუთთან, დღე ხუთის გმამოთ ესე რო აქვთ თითი. კის. ვინც გასცა კითხვებზე პასუხს, დააწვეს კის და ვინც არა, დააწვეს კის გვერდზე ესე არას. ანუ აი აქ დღე ხუთის ქვემოთ კი რო არის, მაგის გვერდზე არა რო არის, მაგას დააწვევ. ვინც არ გასცა. დააჭირთ კომენტარებს და დაწერთ რამებს. ანუ ეხლა მე დღეს ახლა მოვამზადე კითხვებზე პასუხს და თქვენ გაეცით. ყველაფერი გასაგებად აგიხსენით. შეხვალთ პოსტებში და დატოვებთ თქვენ კომენტარს. მე კი ეხა მოვამზადებ კომენტარებს. ეხა გამოიწერეთ და დაალაიქეთ, რომ უფრო მეტი ვიყოთ, 202-ზე მეტი გამომწერი რო ვიყოთ. კარგად.